თუ ვინმე სასმელი დაგჭირდათ, არის პირველ სართულზე, იყიდეთ, მადლობა გადაუხადეთ და წადით. თუ არ მოგცემენ, უთხარი ჩემი სახელი, ხო? უთხარი საქართველოდან ვარო, მაგრამ ნუ დაუწყებ ახლა რომ მე ღვინო მაქვს და არ მიიღებენ შენ ღვინოს ოქროც რო იყოს. ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ თუ ვინმეს გააქვთ ღვინო და მაინც და მაინც რაღაც არის, თბილისში გავარკვევ და ჩვენ თვითონ ჩამოვიტანთ. აი ეს დუბაი ჩემთვის არის მეორე სახლი. ჩათვალე საქართველოს შემდეგ დუბაი, არ ვიცი, აი ყველა მოლოდინს გადააჭარბა, მაგრამ ჩინეთი მაინც ჩინეთია. დუბაის ფასი მხოლოდ ერთი ხიდი აქვს, შენ წარმოიდგინე, ისეთია ჩინეთი, მაგრამ დუბაი ახლოა. ყველამ ინგლისური იცის. 30 წელია აქ ვცხოვრობ, აქ დავდივარ და თითქმის დუბაიში დიდსა და პატარას ყველას ვიცნობ. ამიტომ აქ მიადვილდება საქმეც, ურთიერთობებიც და ყველაფერი. დუბაი good? Very good? No good, really good. Very good? Really no good. Very, very good. Very from where? Pakistan. Oh, Pakistan. Thank you. Thank you. აქ მე ყველაფერზე მიმიწვდება ხელი, ამიტომ თუ ვინმეს გინდათ დუბაი დეირა სიტი ცენტრში, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრი, დასაქმება ან რამე აქ ვინც ცხოვრობთ ქართველები დუბაიში, ყველას ეტაპობრივად დაგეხმარებით, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ მერე თქვენ გემოზე ესე იაროთ, არა, უბრალოდ ჩემი თხოვნაა, რომ გაითვალისწინოთ, აქ არ უყვართ ესეთი მერე გადაადგილებები. დაიწყებ მუშაობას, იმუშავე წესიერად, იშოვე ფული და წადი სახლში და ისვენე, თუ შენ ხარ მოსული აქ სამუშაოდ. მოდი, კიდევ ერთჯერ მინდა გისურვოთ ჩემო შალვა წარმატებები. ბატონი შალვა პირველად არის დუბაიში და აღფრთოვანებულია, ცოტა სამალიოტიც კი შეეშინდა, მაგრამ ნიჩეო, ჩემო შალვა მიეჩვევი შენ ახალგაზრდა ხარ და საქართველოს მოსახლეობას უსურვოთ საქართველოში წარმატება და ყველა ქართველს დუბაიში მინდა უსურვო წარმატება. თუ რამეს ვერ აღწევთ დუბაიში, რამე პრობლემები გაქვთ, მე ვარ აგერ და ყველამ თითქმის იცით სად ვართ. გისურვებთ წარმატებას. უბრალოდ აი აქ ვარ, როცა დუბაიში ვარ, ჩათვალე აი ამ კაფეში ვარ, თითქმის დილიდან საღამოს და თუ რამე გჭირდებათ, ტურისტული კომპანია, გადამზიდი კომპანია, თუ სხვა რამე დაგეხმარებით. გისურვებთ წარმატებებს.